რა არის ბედნიერება? ბედნიერება ჩემთვის არის ის მდგომარეობა, რომელშიც ვარ ახლა. ანუ რა მაგარი პასუხი. ხო, ახლა ვარ მე ჩემმა პროფესიამ გამაბედნიერა ამ ომების და ბრძოლების მიუხედავად, დაღლის მიუხედავად, აი წარმოუდგენლად მიყვარს და ისეთი მადლობელი ვარ ღმერთის, რომ აი ეგ გზა გამატარა. ეგ ერთი. მეორე, ბედნიერებაა, როცა ოჯახი გყავს შენი, შვილი. ყველაფერი მაქვს იმისთვის, რომ ვიყო ბედნიერი. ხანდახან ვიცი ხოლმე წუწუნი, ცოტა წუწუნი მძლევს ხოლმე, ოღონდ ძალიან ახლო წრეში და რამდენი ამოვიწუწუნებ ხოლმე, ჩემი და არის ძალიან ძლიერი პიროვნება, აი ძალიან ძლიერი და უცებ თავს ჩამარტყავს ხოლმე ერთი სიტყვით, რომ მოკეტე. მოკეტე, ღმერთმა ყველაფერი მოგცა და ნუ წუწუნებ და მართლა ეგეთი ცხოვრება. ერთადერთი მინდა რომ ძალიან დიდხანს მყავდეს ჯანმრთელი ის ხალხი, ვინც ჩემი ძვირფასი ხალხია, ჩემი ოჯახი პირველ რიგში. საოცრად კლანური ტიპი აღმოვჩნდი, ამას აქ შევხვდები, აი ოჯახი, შვილი, დედა, და, დიშვილი, რაღაცა სულ სხვა რაღაცეებით ვიღებ სიამოვნებებს, ვიდრე ვიღებდი მანამდე.